თუ კი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ გინდათ მხიარული ამბები. აქ ყველაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები. მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლედ მიტა გრძელი უვაში. შხუბის თავი მეზობლები სნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში. აბა რას წერი ვნახოთ ერთი. დიდი ქველმოქმედი, აჰა, საინტერესოა. რა არის ეს ბიძინა ბიძია ხმელას სტაფილოს წვენს რო სვამ დილიდანი. სტაფილო მაინ მიაყოლე რაც ხარო ჩევიდეს გუნდში კაც. ერის მამაო, ო ქვეყნის იმედი, ო საოცრება პირდაპირ. ეს სტატია მომეწონა. კარგი ჟურნალისტური ნამუშევარია აშკარად. აპა რა იმ ბიძინა ბიძია გამაჟრიალა ტანში იმხელა ინტრიგა დვანამადანა. ჩემი კაი საშონილობ ამ გაზეთს რა არის ესი. ეს სპეციალური ყოველდღიური გაზეთია ლეიმურაზ. ჩემთვის იბეჭდება ერთი ცალი. უი რა კაია, მაგ სტატიის გაგრძელება იმაინტერესებს, ერთი სული მაქვს როდის გამოვახვალ ინდელი ნომერი. თელქისი ოლაღა დაქრის აქ სულ სხვა არის საყვარელი სამშობლოა დედის ხმარის. ლეიმურაზ, გააჩუმე ეს სოპრანო ყვავი თუ არა, მეშლება ხელი გაზეთის კითხვაში. რა გინდა გაანებე თავი ბოვშს აძინებს დედაი. დაძინებისთვის გაზეთს ვკითხულობ მე. დედის დღეა დღეს ბატონო ბიძინა და შვილს უმღერი. უიმე, რა გესმით სიმღერის თქვენ? აფსუს, მელიტონის ქალიშვილო, ლასკალაში ბისზე გიწევდნენ და ქერისუბანში გაჩუმებენ. დედის დღეს გილოცავ, ჩემო საყვარელო. მადლობა რომ შვილი მაჩუქე. მადლობა შენ, ჩემო რაინდო, რომ დედა გამხადე. ისე კი გამიჭირდა, მაგრამ მაინც ბედნიერი ვარ. ნახე რა ფერი საყვარლები არიან, განათდა კაკალი გული, მაინ რა ფრა აღმერთებს ცოლს ხედა. გასაღმერთებელი ცოლის მეტი ვერავინ ნახა რა. მეტის ღირსი ხარ დაუფასებელო გრიგოლეჩ, მაგრამ ვერ სწავლობ ჭკუას. ეს მეორე თაიგული თქვენ, ჩემო სულის კოკობო და ვარდო. მე რად მინდა ბიჭო ეს ბუკეტი? დედის დღე თუა დღეს? თქვენ ხართ ჩემთვის დედაც, მამაც და მთელი ჩემი გენეალოგიაც. ბიცოლა არ გამოგრჩეს რეზია ბიცოლაი. ჩემი კაი. გააჩუმდი ბიჭო შენ თუ არა კერპის წინ კი ვდგავარ და შეგწირავ ზვარაკათ. კათ. დედის დღეს გილოცავ, ჩემო დაია, დე ეს ტარი მრავალს. მადლობა პატივცემულო ზახარიჩ, მაგრამ მე რატომ ილოცავ? შენს გარდა სხვა დედას მე არ ვიცნობ, ჩემო დარიკო. მაგი კი არა, საკუთარი დედიკონა დედაც არ მახსოვს, მე უბედურს. ერთი ციცქრა კვიცი ვიყავი, რომ ამიტაცეს ზოგიერთებმა ლეკებმა. იმის მერე სიზმარში ვეძებ და ვეფერები, მაგრამ სულ ტყულა. ხო და შენ რო დედის დღეს მოგილოცავ და გაგახარებ, ასე მგონია დედა ჩემი იგრძნობს, საცხადა იმის გულსაც გოუხარდება. დედიკონა სადა ხარ დედა? კაი ახლა დაწყნარდი ზახარიჩ. ჩემ ხელში გაზრდილ ბიჭს, მაინც საიდან ამხელა სენტიმენტები? საქართველოში თქვენი ჩამოსვლის მიზეზი ქალბატონო? დაკარგულ შვილს ვეძებ. მაქვს ინფორმაცია, რომ აქ იმყოფება. ჩამოვიდა. Миллион, миллион, миллион алых роз. Из окна, из окна, из окна видишь ты. ე ბიჭო, იყიდეთ ვინმემ ეს ლამაზი ბუკეტები. დედის დღეა ბოლო-ბოლო. არ ყავთ დედა? აბა, ჭკინანა, ჭკინანა, ე, ჩემო ნარმალ, დედა ამხელა ქერის უბანს არ ყავს, თორემ მე როგორ არ მყავს დედა, ჩემი დედის დღეს პიცა ვარ. მოდი სასტავ, ამ ჭიქით ყველა დედას გააუმარჯოს. გაგიმარჯოს სუხოია. ეფრესიონ, რე მაინტერესებს ერთი. ჟირაფებს თუ ყავთ დედა? არავიო, 10 მეტრიან კომპოსტოში მნახეს? ხო და მაშინ ლექსი უნდა დავწერო ბარათზე და გავგზავნო. მე უკვე დავწერე ლექსი. აი, ია ია და გიკრიფე ლურჯ თვალა და კოპწია. ეს რა კარგი რა ლამაზი დილა გაგვითენდაო. როგორია? რაც ხანამეტანი ურიე შენ ამ ბოლო დროს ჩემო ზოზოია, უეჭველი ტვინი გაქ გადასატვირთი. მართლა? როგორ უნდა გადავტვირთო? როგორ და ყურზე და ცხვირზე ერთდროულად უნდა მიიჭირო თითები. ალო! ალო! რა? ჩამოვიდა? ო რა კაია, რა კაია. ო ე ბიჭო დევიღალე ბიძინა ბიძია, რა უცნაურებებს მე იგონებ ხოლმე. ჰიდრომასაჟი გამიგია, ვიბრომასაჟი გამიგია, მაგრამ ელემურო მასაჟი საიდან მეიტანე რა ანი ეს? მიდი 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 გააგრძელე, გააგრძელე. რა გჭირს ლემურია შენ რო კრუსუნობ უჯიშო ცინტალივით. მასაჟს უკეთებ და იმნაირი ზარმაცია რომ მე კრუსუნითაც მე მაკრუსუნებს მის მაგივრად. მბრძანებელო, უმაღლესი ხარისხის მზესუმზირა ატმარტინა მოგართვით. ისიამოვნეთ, თუ სიამოვნებაა, სიამოვნება იყოს ბოლომდე. ო, კარგია, ეს მზესუმზირა მიყვარს ძალიან. საოცრებაა პირდაპირ. ვავა ბატონი სოროგაძინი, ტრევოგა, ტრევოგა! რა ხდება ბიჭო? ჩამოვიდა, ის ჩამოვიდა. ვინი ჩამოვიდა ბიჭო? კიევიდან ჩამოვიდა? ჩქარა, ბიჭებს დამიძახეთ, სეიფები გადამალეთ, არ იქა მიშველეთ, არ იქა ბიჭო. არა ბატონო ბიძინ, უარესი ჩამოვიდა, უარესი. ო, მაშინ სეიფებს თავი დაანებე და ზახარიში გადამალე. Будет сделано, господин სოროკაძინ. პატივსცემულო ზახარიჩი, აქეთ მობრძანდით თუ შეიძლებოდეს. ლემურას სასწრაფოდ გადაეცი მთელს უბანს ჩემი ბრძანება. ზახარიჩს რო იცნობენ და დანახი ყავთ, არავის წამოცდეს, თორემ იმასაც დავავიწყებ, რომ მე მიცნობენ. გამიიღეთ ბიჭო, ვინც ხარ მკარები, რას გამამკეტეთ აქანა კაი პრისტუპნიკივით. ბოლო-ბოლო მითხარით რა დავაშავე? ან ბრალი წამიყენეთ, ან ადვოკატი მამიყვანეთ. თივის ჭამაში მაგ გადახარჯვა თუ ზებრის თანამდებობა გამევიყენე ბოროტად. გრიგოლიჩ, გამეცი პასუხი, შამამხედე თვალებში. უკაცრავად ახალგაზრდავ. შემთხვევით ასეთი ზებრა ხომ არ გინახავთ? ხო? ესაა ზებრა? რა ლამაზია მე ვიყო. სად უნდა მენახა აქ ზებრა? პინგვინი, ჟირაფი ან კიდო ზვიგენი რომ გეთქვათ, კიდო მესმის და ზებრას სად უნდა შევხვედროდი ამ შუაგულ თბილისში? არა, არ მინახავს. აუ, ვერაფრით დაგეხმარებით. არა ქალბატონო, რა ზებრა, რის ზებრა? მოიცა, ჩვენთან რო ბოლო სართულზე ზახარიჩი ცხოვრობს, იმ ზებრაზე მეკითხებით? არა, აქ ასეთი არავინ მინახავს. ნეტა სად ხარ შვილო? ნუ თუ სულ ტყუილად გამოვიარე ამდენი კილომეტრი და ისევ ვერ გიპოვე. არ დავიღლები შვილო, ფეხდაფეხ მოვივლი მთელ ქვეყნიერებას და მაინც გიპოვი. არა და დედის გული მიგრძნობს, რომ სადღაც აქ ხარ. სადღაც აქ ხარ შვილო. ნენე, უდე მეწვა გული ამისა ცოდაობით და. ჯოდი ეხმარე ამ ხაზს, კაცი არ ხარ? კაცი არ ვარ, ჩემო ტიტებაბუა, მაგრამ არა კაცინც არ ვარ. ჩემო დედიკო, იქნება შენც ქეტილი ხარ სადმე გულთა თუთქული და ეძებ შენ ლემურიას და შენ რომ ვინმე არ დაგეხმაროს ხო გლახა იქნება კათ? შენი შვილი იმ კორპუსის პადვალში არის გამოკეტილი კათ. უიმე, რა უნდა ბავშვს პადვალში? კამპოტია? გადავირევი ახლა. წამოდი ქალბატონო ბიცოლა, იქნება მოგიხერხო რაც ხაი. ჩუმად იყავი ოღონდ, არ დეიწყოთ ზლუქუნი და ბღამილი თუ არა, ზლუქუნი მერე ნახეთ თქვენი. ვინ ხარ, ქალბატონო დეიდა, შენ? დედაშენი ვარ შვილო, ზაქრო. კაი, ახლა მასე რამდენი მიმნე მოვა და მეტყვის დედა შენი ვარო, ყველას ხო არ დოუჯერებ. როგორ გაზრდილ ხარ შვილო? იმდენი წელი გავიდა, რომ მშობელ დედასაც ვეღარ ცნობ. მე იცადე ერთი თუ ქალი ხარ, ჩემი გაჭირვება მეყოფა. არ იქა დედის დღიაო და მე კაიფება ახლა ვინც ხარ. დამანებე თავი, მე გული არა მაქვს. დაიძინე გენაცვალე იავნა ნინაო ჯერ არ გათენებულაო იავნა ნინაო ნანას გეტყვი ძილისთვინა შენი მოსვენებისთვინა. დედა! დედიკონა, დედა! დედიკონა, დედიკო, დედა! ჩემო დედიკო, დედა! თქვენ მოგიკვდით მე. დილა მშვიდობისა ზახარიჩ. ხო არ შეგცივდა ბიჭო, ჰა? ვაიმე, სად არის ჩემი ზებრა? ვინ გამიბედა, ვინ მიღალატა? დამაცადეთ მე თქვენ გაჩვენებთ ღალატს. ე, იყავი ახ ამას ეგ გრიგოლიც და აბაკუნე ფეხები. აბა, კარქასთ იყავით, კარქასთ. ჰე,